ძალიან ახალგაზრდამ დაიწყო სახელმწიფოებრივი სამწერლო და სამეცნიერო მოღვაწეობა. Იყო გიორგი მე-11-ისა და მოგვიანებით ვახტანგ მე-6-ის ახალ პოლიტიკურ ორიენტაციათა ძიების ერთგული თანამდგომი. სულხან საბა ორბელიანის შემოქმედებასა და საგანმანათლებლო მოღვაწეობას ეძღვნება დღევანდელი ლიტერატურული პანორამა. მივესალმები ჩვენ სტუმარს, პროფესორ გურამ ბენაშვილს. Didi madloba, patno guram, gadatsebashi monatsileobistvis. Mogeselmebit, didi madloba mozevisatvis. Zalen akhalgazrdam daiqo, sakhelmtsipoebrivi, samtserlo da sametsniero sakmiano bautkvit Sulkhan Saba Orbelianma. Manamde ki iqo imdroistvis, me17 saukuni 60-iani tslebistvis, sauketeso ganatleba kartlis samepo karze. Rogur sakartveloshi iqebs სულხან საბა ორბელიანი მოღვაწეობას, რომელიც მწერლობის აღორძინებასთან ერთად სამეცნიერო დარგების განვითარებასაც ისახავდა მიზნად. სულხან საბა ორბელიანი იყო ის პიროვნება, რომელმაც დიდი განმანათლებლის კვერთხი ჩაიბარა თითქოს ისტორიისაგან და აი საოცარი დიდი პასუხისმგებლობით და უზარმაზარი კოლოსალური სულიერი პოტენციით შეძლო ეს იგი ფეხზე წამოეყენებინა და გარკვეულად მომავლისაკენ მიემართა მზერა ჩვენი სულიერი და კულტურული ესე იგი სივრცეებისა. გიორგი მე-11-ის სამეფო კარზე აღზრდილ სასახლის უმდიდრესი ბიბლიოთეკის წყალობით ჰქონდა ენციკლოპედიური განათლება მიღებული. ძალიან ახალგაზრდა წერს იგავარაკების კრებულს სიბრძნეს იცრუისა. მე მინდა ვთქვა, რომ სულხან საბა მრავალმხრივი, უნივერსალური, ასე ვთქვათ, სულიერი მოღვაწეობის პიროვნებაა საერთოდ. მაგრამ არსებითად მაინც სულხან საბასთან ასოცირდება სწორედ სიბრძნეს იცრუისა, მისი უნიკალური, სრულიად განსაკუთრებული მნიშვნელობის ძეგლი, ჩვენი ლიტერატურული ძეგლი, კლასიკური ძეგლი ჩვენი. სხვათა შორის იგავარაკული ჟანრი მსოფლიო ლიტერატურაში ეს უიშვიათესი ჟანრია, რადგან ეს არის ურთულესი. და ამავე დროს უაღრესად დიდაქტიკური. ამდენად მისი ავტორი რაღაც გარკვეულად სიბრძნით უნდა იყოს მორჭმული და რაღაც საოცრად ამაღლებული. და ის სულხან საბა ორბელიანმა სწორედ დაისახა მიზნად, რომ მისი განადგურებული ქვეყანა, სულიერად ერთგვარად დამცირებული ქვეყანა, დაშლილ დაქუცმაცებული ქვეყანა სწორედ მორალური, თქვათ, პრინციპებით აღედგინა, რომ ესწავლებინა მათთვის ცხოვრების ფილოსოფია, ესწავლებინა თავისი თანამედროვეთათვის ის, თუ როგორი უნდა იყოს ადამიანი, შინაგანად რა რისკენ უნდა ისწრაფოდეს იგი. მართალია სიუჟეტები მასში ზოგჯერ ნასესხებიც კი არის, თქვათ, იგივე სპარსული თუ სხვა, თქვათ, ინდური თუ სხვადასხვა წყაროებიდან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მრავალი, ასე ვთქვათ, იგავი და არაკი, მასში სწორედ სულხან საბა ორბელიანის ფანტაზიიდან და მისი სულიერი პოტენციიდან არის წარმოჩენილი. ამდენად იგი არის დამრიგებლობითი ხასიათისა. იგავარაკული ჟანრი იწერება იმ დროს, როდესაც ქვეყანა მორალურად არის განადგურებული, როცა საჭირო არის ბზენკაცი, რომელიც მიუთითებს ერთს, როგორი უნდა ცხოვრება, როგორი უნდა იყოს ადამიანი, რა არის სირცხვილი, რა არის წარმატება ადამიანისა, რა ღირსებებით უნდა იყოს იგი შემკული. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს ურთულესი ჟანრია. ურთულესი ჟანრია, რამე თუ იგი სიყალბესა და აი რეალობა შორის მოძრაობს და თუ კი მკითხველმა შეგატყო, რომ აქ ყალბია რაიმე, ბუნებრივია რაღაც შინაგანად იგი ვეღარ განიმშვალება შენს მიმართ ესე იგი ნდობით. ამდენად სულხან საბა ორბელიანის სწორედ ის პიროვნება და ერთადერთი სხვადასხვაურის ქართული ლიტერატურის ისტორიაში, რომელიც შეეჭიდა ამ ურთულეს ჟანრს და უბრწყინვალესად განვლო აი ეს საოცარი ეკლიანი გზა. დემოკრატიული აღზრდის პრინციპები, ცხოვრების მანკიერი მხარეების მხილება, ჰუმანიზმი, აი რა როლს ასრულებს აქ ფაბულა და როგორ ემსახურება ძირითადი იდეური მიზანდასახულობის გამოხატვას. ეს იგავარაკების ციგნი, ეს არ არის მექანიკური იგავარაკთა, ასე ვთქვათ, კრებული. ეს არის სიუჟეტური ნაწარმოები, რომელშიაც ამბავი იწყება სწორედ მეფე ფინეზისა და მისი სასახლის კარის ცხოვრებით. და შემდეგ უკვე, ესე იგი, მეფე ფინეს სეგოლება ვაჟი, რომელიც უნდა აღზარდონ ლეონს, შეარჩევს იგი ერთ-ერთ საოცარ ბრძენსა და კეთილშობილ ახალგაზრდას. სიუჟეტის კონცეპტუალური, ასე ვთქვათ, მნიშვნელობა იმაშია, რომ ბოლოს იმართება განზია იმისა, სწორად აღიზარდა თუ არა ლეონისაგან. აი აქ იკვეთება სხვათა შორის
Telisis absit, telisis sigrmita da sipartovit aghzrdis principebi saertot akhalgazrdisa. Tundats mepis tsulisa. Rogori unda iqos igi? Rogori unda iqos khalkhis mimart? Ra ase tvkat siqvaruli unda gaachndes mats tvkat im khalkhisa romelnits tvkat arian ghadagnil povarni. Ai svada sva amgvari kategoriis adamianebi. Aris ak didi humanizmis ase tvkat sautsari zeimi tu sheleba ase itkvas. Sulkhan Sabas ba principebi mepis aghzrdisa. Ეს არის რაღაც ალბათ უნიკალური, ასე ვთქვათ, სიმაღლეები აი მზნეობრივი პრინციპებისა, როგორი უნდა იყოს მეფე საერთოდ თავისი ქვეყნისათვის. ეს ერთგვარად თითქოს მინიშნება აი ქართველ მეფეთა მიმართ, აი ვთქვათ ისინი ისეთები არ არიან, როგორც სულხანს წარმოუდგენია იდეალში. Რომ მეფეთა აი ამგვარი არასაქციელი და გარკვეულად არაჰუმანური ყოფიერება აზარალებს, აკნინებს და სახელმწიფოს უკარგავს აი მორალურ საფუძველს, რომელსაც უნდა დაეფუძნოს საერთოდ ესე იგი სახელმწიფო. ფაქტიურად მორალური პრინციპების ენციკლოპედია, თუ შეიძლება ასე ითქვას, მთელი ეს ძეგლი. აი ენციკლოპედია, აქ ისწავლი შენ, როგორი უნდა იყო, როგორი უნდა იყო ადამიანებთან ურთიერთობაში, როგორი უნდა იყო თუნდაც დაჩაგრულთა მიმართ, როგორი უნდა იყოს საერთოდ ქვეყნის წინაშე, რა უნდა გაწუხებდეს, რა უნდა გაღელვებდეს, რით უნდა იყო გახარებული და ბედნიერი. აი რაღაც მთელი კატეგორიებია აქ, აი ეს ფილოსოფიური კატეგორიები, მაგრამ მოტანილი რაღაც საოცარი, ასე ვთქვათ, მხატვრული მშვენიერებით, სახალისო რაღაც გარკვეული სიუჟეტებით, სიუჟეტები, რომელშიაც ვთქვათ, იცინი კიდევაც, რომელშიაც ვთქვათ, დაღორემილიც ახარ და სევდიანიც ახარ. აი ეს ცვალებადობა ხასიათებისა და ცვალებადობა პერსონაჟთა საქციელისა ერთგვარად რაღაც ამრავალფეროვნებს, აი ამ დიდებულ ძეგლს, რომელსაც სიბრძნესიც რუისა ქვია, თვითონ სათაურიც საოცარია ამ ძეგლისა. რა თქმა უნდა, აქ არის სიბრძნე, მაგრამ მოგონილია ეს სიბრძნე. ეს არის მწერლისაგან, ასე ვთქვათ, თქმული სიბრძნე, რომელიც, ვთქვათ, ზოგჯერ არ ეფუძნება რეალობას, მაგრამ ეს მაინც, ვთქვათ, აი მწერლის საოცარი მაღალი სულიდან მომდინარე ჭეშმარიტებანია. როგორ გააგრძელა სიბრძნე სიცრუისამ ქართული პროზის მრავალსაუკუნოვანი ტრადიციები, როგორ მიმართა ხალხურ სასაუბრო ენას ავტორმა? ბუნებრივია, სულხან საბა ორბელიანი უტრადიციოდ არ აღმოცენებულა, მიუხედავად იმისა, რომ ნიკავარაგული ჟანრი თავისთავად ახალი იყო ქართულ ლიტერატურაში, ჩვენ გაგვაჩნდა გარკვეულად ის წინაპირობა, ის ტრადიცია, რომელსაც ასე ვთქვათ, სულხან საბა დაეფუძნა, დაეყრნო რაღაც გარკვეულად, იქიდანაც ჰქონდა მას ძალა და საოცარი დიდი იმპულსები. უპირველეს ყოვლისა ეს რა თქმა უნდა რუსთაველია. სულხან საბა ორბელიანს ტრადიცია ჰქონდა ამისა, მაგრამ იგი ნოვატორიც არის ამავე დროს. ესე იგი, ყოვლად შეუძლებელია მხოლოდ ტრადიციას ეფუძნებოდეს მწერალი და მან თვითონ თავისთავად, თავისი მხრიდან, თავისი მენტალობა, სულიერი მენტალობა არ აღმოაჩინოს, ახალი სიტყვა არ სთქვას. ეს იგივე გამეორება იქნებოდა წარსულის. ასე რომ სულხან საბა ორბელიანი ეფუძნება წარსულსაც, მაგრამ უფრო მეტად, მე გავბედავდი ამის თქმას, უფრო მეტად იგი თავის თავს ენდობა, უფრო მეტად იგი თავის თავში ხედავს წყაროს რაღაც საოცარი დაუშრეტელი ენერგიისა, წერლობის თვალსაზრისით, ლიტერატურის თვალსაზრისით, შეგონებათა თვალსაზრისით, სტავლა აღზრდის თვალსაზრისით. ეს არის ჩამოყალიბებული ბრძენი, ბრძენკაცი, რომელიც მოევლინა სწორედ მაშინ საქართველოს, როცა მას საოცრად უჭირდა. იგი დიდი უზარმაზარი განმანათლებელია. სულხან საბა ორბელიანი ვახტანგ მეექვსის აღმზრდელი იყო. აი უკვე შემდგომში როგორ ჩაუყარეს მათ ერთად საფუძველი არაერთ უმნიშვნელოვანეს კულტურულ წამოწყებას ჩვენს ქვეყანაში? სასიხარულოდ, ესე იგი, თვით მეფე ვახტანგ მეექვსეც წყინვალე, ასე ვთქვათ, ინტელექტითა და წყინვალე მხატვრული ნიჭით დაჯილდოებული პიროვნება იყო, დიდი ინტელექტუალი იყო. იგი სხვა შორის ეს ტანდემი სულხან საბასი და ვახტანგ მეექვსესი ქმნიდა იმ ამინც, იმ დიდსა და მნიშვნელოვან აურას, რომელიც აუცრად ამაღლებდა ჩვენიერი სისულიერებას. ვახტანგ მეექვსის დამსახურება კირილა და დამანას თარგმნა.
ეს არის სპარსული გავარაკთა კრებული, სოფლიოში ცნობილი გავარაკთა კრებული, რომელიც თქვა და კულტურულ ენებზე და კულტურულ ქვეყნებში იგი თარგმნილი არის. იმდენად დიდი გემოვნება ჰქონდა ვახტანგ მეფეს, რომ სწორედ აი ამ იგავარაკთა კრებულ შეეჭიდა იგი, რომ როგორმე სპარსულიდან გადმოეთარგმნა. გადმოთარგმნა კიდევაც სხვათაშორის, მაგრამ ეს ის დონე არ იყო, რომელიც ვახტანგ მეექვსეს დააკმაყოფილებდა, იმიტომ რომ ის გემოვნებიანი იყო, საოცრად დიდი და იცოდა რა იყო დიდი ლიტერატურა და სთხოვა სულხან საბას, რომ მისთვის მიეცა საბოლოო ლიტერატურული სახე და აი ეს ადგილები, სადაც პოეტური ადგილებია მასში, ეს იგი ლექსებად არის ესე იგი ნაწილი და იქ ვახტანგმა ვერ შებედა შეცვლა იმისთვის ეს პოეზია მაინც დაუძლებელი რამ იყო და სულხან სთხოვა რომ პოეტური მომენტებიცო შეროიზი ისე ესე იგი გაგვილექსეო ეს ყველაფერიო და შექმნა რაღაც უბრწყინვალესი თარგმანი მას პოეზია აქვს მას ისეთი რამ ესე იგი სულხან საბას აი ამ კილლა და დამანაში ისეთ პოეტური დეტალები და ისეთი პოეტური პასაჟებია რომ პირდაპირ აღფრთოვანდები რა დიდი ასე ვთქვათ ნიჭი ქონია სულხან საბას პოეზიისაც და აი ამ თარგმანით ბატონო გურამ სულხან საბა როგორ ამდიდრებს ქართულ ლექსწყობას და ქართული ლექსის რეფორმაციას რამდენად უდებს სათავეს მანიცის ლექსის ყადრი იცის ლექსის სტრუქტურა იცის ლექსის სემანტიკა მისი ლექსალური კულტურის რაღაც განახლების აი თუნდაც მაგალითები იგივე კილლა და დამანაში და მის მთელ რიგ ასე ვთქვათ ნაწარმოებებში სადაც იგი პოეტური ნიუანსებითა და პასაჟებით შემოდის სადაც იგი აყალიბებს ვთქვათ ქართული ლექსის წესჩვეულებებს ვთქვათ წარსულისა და მომავლისას ვთქვათ პერსპექტივებს იგი დიდი ასე ვთქვათ ისეთი თეორეტიკოსიც არის თუ შეიძლება ასე ითქვას ლექსისა მე ამიტომ ვთქვი რომ რაღაც მისი ინტელექტი არის განუსაზღვრელი მასშტაბების იგი არის ჭეშმარიტად ისეთ კლასიკური სახე განმანათლებლისა, რომლისთვისაც არც ერთი უცხო სფერო, რომელიც სულიერებას ეხება, არ არის უცხო. ამდენად აი ლექსწყობაშია სულხანის ლექსწყობა, თავისთავად დემოკრატიზაცია მისი, და რომ ხალხმა უნდა გაგიგოს, თუ რამე წერ, თუ გინდა განანათლო ხალხი, თუ გინდა რომ აამაღლო ხალხთა მორალური და სულიერი მდგომარეობა, შენ მათ მსგავსად, მათ ყადრად უნდა იქცე. როგორმე უნდა დაივიწყო შენი რაღაც მაღალფარდოვანება და უნდა დახვიდე რაღაც ხალხის ესე იგი სალაპარაკო ენის დონეზე. ეს მომენტი საოცარი დიდი, ასე ვთქვათ, პროგრესი იყო თუნდაც ქართული ლექსის განვითარებაში, ქართული ლიტერატურის განვითარებაში. სხვათაშორის ეს სულხან საბა ორბელიანის მოწაფეა დავით გურამიშვილი, რომელიც შემდეგ განვითარებს და რაღაც კიდევ რაღაც ახალ სიმაღლეებზე ადის პოეზიაში. ისევ რომ დაუბრუნდეთ იმ კულტურულ წამოწყებებს, რომელიც სულხან საბა ორბელიანმა ვახტანგ მეექვსესთან ერთად განახორციელა. მისი კულტურული წამოწყებები, ну, აი ეს ლიტერატურაში უპირველეს ყოვლისა. სტამბა, ხო, სტამბა, ну, სტამბა ის ის არის რაღაც საოცარი ისტორიული მოვლენა, საერთოდ პირველად იქ დაიბეჭდა სწორედ ჩვენი ვეფხისტყაოსანია რა. ეს ყველაფერი აბსოლუტურად, ესე იგი განმანათლებლობის აი ამ პარადიგმებში შედის. ეს იყო საოცრად დამაშრალი და ბევრისა და ბევრის, ასე ვთქვათ, მტვირთველი ადამიანი. სხვათაშორის ზოგჯერ დაიჩივლებდაო, რომ თუ არა სახელმწიფო საქმეებიო, მე ლიტერატურაში უფრო ბევრს გავაკეთებდიო, მაგრამ რა უნდა გაეკეთებინა მას იმაზე ბევრი, რაც მან გააკეთა ესე იგი ლიტერატურაში, თუნდაც ერთი აი ამ იგავარაკების ციგნის სახით. სოფლიო ჯერ არ იცნობდა ენციკლოპედიას. ფრანგული ენის ლექსიკონიც არ იყო ჯერ გამოცემული. ამ დროს უკვე შეიქმნა სულხან საბა ორბელიანის სიტყვის კონა. როგორ გამოირჩევა იგი მოწინავე მეთოდოლოგიით? როგორ არეყრდნობა მხოლოდ მწიგნობრულ ენას? ეს არის სრულიად კიდევ ერთი განსაცვიფრებელი საქმე, რაც სულხან საბა ქართველ ერს დაუტოვა. და ისი დიდი და უზარმაზარი მოღვაწეობის ერთი ისეთი მნიშვნელოვანი სფერო ეს არის ალბათ ესე იგი კიდევ ერთხელ ვიმეორებ სიბრძნესიც როისთან ერთად მისი დიდი მოღვაწეობის კიდევ ერთი ძეგლი სიტყვის კონა ეს ვახტანგ მეექვსემ უწოდა დიდი სიყვარულით ამ ციგნს ეს არის განმარტებითი ლექსიკონი ესე იგი ქართული ენისა ენციკლოპედია ანუ ქართული ენისა
ეს არის უდიდესი რამ. თვითონ სულხან საბა ორბელიანი ამბობს, რომ ძალზე დო დამცირდა და დაკნინდაო ქართული ენაო. შეიცვალა რაღაც სხვა, ასე ვთქვათ, შენარევებით, ესე იგი, არა ქართული სიტყვებისა და არა ქართული, ესე ვთქვათ, გამოთქმებისა. Da katastroful donem de mitan miqvanili es enis aseti mdgomareoba bunebrivia atsuxebda ayam genialur pirovnebas da man esi ga istoret shekmna es metodologia svatashoris ayam am tsignisa sitqis konisa es aris albat ki tken brzanet esa da upro magali da upro asukat shemetsnebiti tvalsazrisit upro mnishvnelovani vidre igive franguli ese tvkat enciklopedia ro ari tsnobili romelsats ai tvkat 10 tu 15 didi ese tvkat frangi metsnieri da literatori kmnida ara dakhlobit al memgoni 20000 sitqva aris marshi romelis ari ganmartebuli romelis ari absoluturat ise mitanili mkitkhvelamde რომ შეუძლებელია იგი არ შეიმეცნოს, არ მიიღოს, არ გაითავისოს. რაღაც ეს ციგნი თავისთავად არის ერთი კიდე დიდი სახელმძღვანელო საერთოდ ქართველი ერისათვის. ჩახედოს მასში და აი ამოიკითხოს რა დიდი სიბრძნე და საოცარი მარგალიტები იყო საფსე ქართული ენა ისტორიულად და ტრადიციულად. შემთხვევითი არ არის რომ სულხან საბას ზეთურმე ერთ იტალიელ მოგზაურს რომელიც აქ ჩამოსულა იმ დროს პაპისათვის მიუტანია ამბავი რომ აიო საქართველოში არისო ისეთი კაციო სულხან საბაო რომელსაც ერი მამაც თვლისო საყოველთაო მამათ არის აღიარებულიო ეს მამა თავისთავად ეს ნიშნავდა სწორედ იმას რასაც ისაკეთებდა ჩვენი ერი სულიერი ამაღლებისა და განვითარებისათვის დიახ 1698 წელს ბერად აღიკვეცა დავით გარეჯის მონასტერში. ამ დროიდან იწოდება სულხან საბა. მისი დიპლომატიური მოღვაწეობა ბატონო გურამ. კონსტანტინოპოლი, პარიზი, მარსელი, რომი, აი ეს ყველაფერი როგორ აისახა მის შემოქმედებაში. ძალზე გართულებული სიტუაცია, ვახტანგი გადასახლებულია, მეფის კარი თავისთავად ესე იგი აღრეულია თავიდან ბოლომდე. სულხანსაც რაღაც ძალიან მძიმე პერიოდი უდგას. და რაღაც თავი შეაფარა თითქოს ესე იგი აი გარეჯის მონასტერს და იქ განაგრძო თავისი მოღვაწეობა იქ ვახტანგი ბრუნდება ისევ საქართველოში და სულხან საბა ისევ ებმება საერო მოღვაწეობაში თქვენ ბრძანეთ ესე იგი მისი ევროპაში მოგზაურობა ეს კიდევ ერთხელ ვახტანგის ხელმეორედ გადასახლებასთან ერთად იგი მიემგზავრება საფრანგეთში არის იტალიაში ეს მოგზაურობა სხვათაშორის უფრო მეტად ვახტანგის გამოსახსნელად იყო. ეს მოგზაურობა უზარმაზარი შტაბიჭდილებებით დამთავრდა, რა თქმა უნდა. ხლა არ იყო ჩეულებრივი იმ დროის საფრანგეთში და იმ დროის იტალიაში მოგზაურობა ბუნებრივია. მან ძალიან ბევრი რამ ნახა, შეხვდა რაღაც დიდ ადამიანებს იქ, თუნდაც იგივე ლუი მე-14-ს შეხვდა ესე იგი კლიმენტი მე-11-ს ამ პაპს ნახა რომი, ნახა უზარმაზარი ქალაქები, ეს ბწყინვალე ანტიკური ქალაქები, რომელმაც სულხანზე ძალიან დიდი შტაბეშტილება მოახდინა და იქიდან ის ბრუნდება რაღაც საოცრად ბედნიერი იმით, რომ მას ერთი ღირსეული დახვედრა და მოუწყვეს იქა და იგი ამაყად ასე თქვა დააბიჯებს იქ ისეთი ქართული სული და ქართული რაღაც სიმაღლე, რაღაც სულიერი, მან იქაც აჩვენა, რაღაც საოცრად დააფასეს იქ, თუნდაც იგივე ლუი მე-14-მ ისეთი კალამბურებით შეამკო იგი, ესე იგი შეხვედრის დროს, რომ იგი ბედნიერი, ესე იგი დაშორდა მას. შემდეგ პაპთან, პაპი მას ეუბნება, რომ აიო თქვენიო ჩამობრძანებაო აქო, რაღაც საოცარი დიდი ასე ვთქვათ შტაბეშტილებებითო დატვირთეთ თქვენ რომიო, თქვენი აქ ჩამოსვლითო, რაღაც თურმე ბრწყინვალეთ იქცევითო და ბრწყინვალე ისეთი ქცევები გაქვთო, რომ აი ძალიან აღფრთოვანებულები არიან ადამიანები თქვენითო. აი ესე ჩამოდის იგი, ესე იგი საქართველოში, თუმცა კი საქართველოს საზღვართან მას ძალიან ძიმე შემთხვევები მოუხდა გაძარცვეს თავიდან ბოლომდე.
რამდენიმე თვე ვეღარ გადმოდის იგი საქართველოში. Ну, болос მოაღწია საქართველოს. დიახ, ქართული დოკუმენტური პროზის პირველი ნიმუში მოგზაურობა ევროპაში. მოგზაურობა ევროპაში. ჩვენამდე არასრულყოფილი სახით არის მოღწეული, როგორც ჩანს, დაკარგულია კონსტანტინოპოლის და პარიზის, დიახ, პარიზის აღწერილობა. აი, იტალიის ქალაქების აღწერისას როგორ იკითხება ავტორის მრავალმხრივი ინტერესები, მისი შთაბეჭდილებები, მისი პიროვნული განცდები. მას მეგზურობას უწევენ იგაური, ასე ვთქვათ, მეგზურები, ათვალიერებენ სწორედ განსაკუთრებულად ღირს ესანიშნავ, ასე ვთქვათ, ადგილებს, აღწერს დეტალურად, იცით, ესეთი ჟურნალისტის კონკრეტულობით, თუ შეიძლება ის თქვას, აი მივედით აქ, შემდეგ გამოვედით აქედან. აქ იყო ეს, აქ იყო ის, აი რაღაც თავისი ის აქვს მას სამოგზაურო რეპორტაჟი, რომ აქ უკვე ის აღარ შეიძლება, ახლა იქ წერლობა და იქ რაღაც ფანტაზიები და ისეთი დეკორატიული რაღაც აზროვნება ბევრს დააკლებს იმას, რასაც უშუალო შთაბეჭდილება ქვია და ის უშუალო შთაბეჭდილებებს აღწერს აქ ბუნებას თავისთავად იტალიისას და საფრანგეთისას, ზღვა თავისთავად როგორ იმოქმედა მასზე და როგორ იმოგზაურეს ამ ზღვით. იგი ყველაფერს ხედავს, ყველგან ქართველია, მაგრამ ეს დიდი კულტურა არის, რასაც ხედავს. დიახ, ბედნიერება, რომ გქონდა უპირატესობა, ჩვენი თვალით გვეხილა სოლომონის სიბრძნე თქვენი უდიდებულესობის პიროვნებაში, ლუდოვიკო მე-14-ის კარზე უთქვამ სულხან საბასთვის. მალე გარდაიცვალა ლუდოვიკო მე-14, საფრანგეთში შეიცვალა მართველობა, მართველი წრეები შეიცვალნენ და სულხან საბას მოგზაურობა, დიახ, აღარ იყო წარმატებული. აი, ამის ლუდოვიკოს ლუდოვიკოს დაუჩივლია, უკვე მოხუცია ლუდოვიკო. დიახ. ლოიდა, აბა რაღა შესახედავი ვარ ახლა, მე უკვე მოხუცი ვარო და ნუ სადაც არისო უკვე ალბათო გავუყვები საოცარ მარადილ გზასო და სულხან საბას თქვია თორმე რომ იცით რაო თქვენო აღმატებულებაო, თქვენიო, თქვენ ისე კარგად გამოიყურებით, რომ ყველა ინატრებდა დღეს, ესე იგი თქვენ ასახში ყოფნასობით. იყო ენა მზიანი, საოცარი ისეთი ღრმა და საოცარი ისეთი ჭეშმარიტად დიდი ელჩი საქართველოსი ევროპაში. პირველი ელჩი. დიახ, და კვლავ შემოქმედება სულხან საბა ორბელიანის 6-ის კარი და სწავლანი. აი ეს სულხან საბა ორბელიანი რაღაც ისეთი იცით, აი ბავშვს რომ შეიყვან სადღაც და თანდათანობით აცნობ, ესე იგი ეს რა არის, ეს რა არის. აი ისე უხსნის იგი აი ამ უდიდესი ჩვენი რელიგიური წიგნის არს. მის ასე თქვა დანიშნულებას, როცა ბრძენ შეხავხარ ამ სამყაროში, ბუნებრივია იგი სულ სხვანაირად შემოდის შენს არსებაში. ასე რომ ესაც განმანათლებლური ხასიათის წიგნია. სრულდება ჩვენი დღევანდელი გადაცემა, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მონაწილეობისთვის. დიდი მადლობა. 1724 წელს რუსეთში გამგზავრების წინ ვახტანგ მეექვსემ იქ წინასწარი მოლაპარაკებებისთვის სულხან საბა ორბელიანი გაგზავნა. მხოლოდ ეს უკანასკნელი მისია ვეღარ შეასრულა. მოსკოვში მალევე გარდაიცვალა. დღეს დაბავს ესვიათ კოეში მისი საფლავის მდგომარეობასთან დაკავშირებული ინფორმაცია გაურკვეველია. მომავალ შეხვედრამდე.